98 ხმით ნულის წინააღმდეგ მეშვიდე მოწვევის პარლამენტმა მუშაობა მასთქერის კანონპროექტის მიღებით დაასრულა. საქართველოს პარლამენტის საგაზაფხულო სესია ოფიციალურად დღეს დაიხურა. რეგლამენტის მიხედვით საკანონმდებლო ორგანოს საგაზაფხულო სესია ივნისის ბოლო პარასკევს იხურება. საგაზაფხულო სესიის დახურვის შემდეგ პარლამენტს მუშაობის გაგრძელება მაინც მოუწევს. პარლამენტიდან ბოლო ინფორმაციით ნოდარ ჩაშუას ვრთავთ. ნოდარ, მოგესალმებით, აგისმენთ. პირველივე ვა? დიახ, შეიძლება ითქვას, რომ მასთქერი 98-ით არც ერთის წინააღმდეგ უკვე მიღებულია და კანონპროექტი მასთქერთან დაკავშირებით პარლამენტმა უკვე მიიღო. დღეს მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები არ ესწრებოდნენ მართველმა გუნდმა მესამე მოსმენით, ეს კანონპროექტი მაინც დაამტკიცა მეორე მოსმენაზე. სავარაუდოდ ოპოზიციის არ დასწრების მიზეზი იყო ის, რომ მეორე მოსმენაზე არც ერთი არგუმენტი, ოპოზიციის მთავარი არგუმენტი უპროსტორად არ იყო გათვალისწინებული და ეს იყო ვადების გაზრდა მასთქერის მოქმედებისა. ის, რომ არჩევნების დღეს სრულდება ვალდებულება კაბელებს და მაუწყებლებს შორის მიაღწიონ შეთანხმებას, ეს სრულიადაც არნიშნავს იმას, რომ ავტომატურად ამ დღეს მოხდება შეწყვეტა და მოხდება ტელევიზიებს და კაბელებს შორის არსებული ურთიერთობის გაწყვეტა. სრულდება ვალდებულება, მაგრამ არ არსებობს იმის ვალდებულება, რომ ამ დღეს მოხდეს მაუწყებლობის და სიგნალის შეჩერება. თუ საკაბელო მაუწყებლები და სატელევიზიო არხები მოახერხებენ მიაღწიონ შეთანხმებას, მოახერხებენ გააგრძელონ საკუთარი თანამშრომლობა და მოახერხებენ იმას, რომ მისაღებ კომერციული შეთანხმების ფარგლებში ეს მაუწყებლობა და ეს თანამშრომლობა გაგრძელდება, ამას ჩვენ მხოლოდ ხარს დაუჭერთ. სავალდებულო ტრანზიტის შესახებ კანონპროექტი იყო ერთ-ერთი ბოლო კანონპროექტი, რომელიც ამ მოწვევის პარლამენტმა, ანუ მეშვიდე მოწვევის პარლამენტმა მიიღო.